უკრაინის ომში რამოდენიმე დღიანი მონაწილეობის შემდეგ ქართული ლიბერალიზმის სიამაყემ დომინიკ მანგომ გეოპოლიტიკური ხედვები მთლიანად შეიცვალა. მსოფლიოს დიდი კრიზისები ელოდება, არ მინდა ვინმე დავაპანიკო, მაგრამ წინ დიდი ეკონომიკური სიდუხჭირე, არეულობები და მსოფლიოს მასშტაბის დესტაბილიზაცია ველოდება. საწვავზე, ელექტროენერგიაზე და გაზზე გაიზარდება გადასახადები, შესაბამისად გაძვირდება პროდუქტებიც, შეიცვლება სოციალური მდგომარეობა, სახელმწიფოები ვერ გამყოლდებიან გლობალურ კრიზისებს და ვერ უპასუხებენ იმ ხალხს, ვინც ვერ გააცნობიერებს გლობალურ მიზეზებს. ზურგი ვაქციეთ რუსეთს, რომელიც დედამიწის ნახევარია. 10 წლეულები დაშედება დედამიწას, რომ დაუბრუნდეს მშვიდობას. ახლა ომი არ ხდება მხოლოდ უკრაინაში, ყველაზე დიდი და სასტიკი ომი ეკონომიკური ომია, რომელიც ხალხის ზურგზე გადაივლის, და ეს ხალხი არა მხოლოდ ქართველები, არამედ ყველა იქნება დედამიწის ზურგზე, რასაც ახლა ხედავთ აისბერგის წვერია ჰორიზონტზე. წერს დომინიკ მანგო თავის Facebook გვერდზე.